Კიდევ ერთხელ მოგესალმებით კომერსანტის სახალხო შემაჯამებელი ეთერი გრძელდება და უნდა შემოგვიერთდეს კიდევ ერთი სტუმარი, ჩვენი დღევანდელი ეთერის სტუმარი თაისი ბოშვილი, გადაცემა პროფესიული განათლების ნავიგატორის წამყვანი. მასთან ერთად შევაჯამებთ 2023 წელს და 2024 წლის გეგმებზეც ვისაუბრებთ. თაი, მოგესალმებით. მოგესალმებით, სალამე. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ წლის მიწურულს 29-შიც, როდესაც ბოლო სამუშაო დღეა მიმდინარე წლის და ყველას ძალიან ბევრი საქმე აქვს, მაინც გამონახეთ დრო ჩვენთან ჩართვისთვის. მოდი დავიწყოთ 2023 წლის შეჯამები. თქვენი გადაცემა თემატიკა ძალიან მნიშვნელოვან სექტორს და მიმართულებას ეხება, ზოგადად განათლება და მათ შორის პროფესიული განათლება არის ალბათ ძალიან სწორი, ასე ვთქვათ, გზავნილი ჩვენი ეთერიდან და განათლების რეფორმის, ასე ვთქვათ, ქვაკუთხედიც. რა სიტყვით ზოგადად ამ მიმართულებით როგორი იყო 2023 წელი ამ სფეროში, რამდენად გადაიდგა წინ ნაბიჯები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები თქვენს მსმენელს, Facebook Live-ის მაყურებელს. დიდი მადლობა პირიქით თქვენ, რომ მომეცით საშუალება. სასრულიად საქართველოს მიბულოთ ახალი წელი, დამდეგი ახალი წელი. სურვა ყოველივე საუკეთესო, წარმატება, ბედნიერება და მშვიდობიანი 2024 წელი. თქვენ სწორად აღნიშნეთ, სალომე, ეს ჩვენი გადაცემა პროფესიული განათლების ნავიგატორი აბსოლუტურად ემსახურება პროფესიული განათლების პრესტიჟულობის და პოპულარობის გაზრდას. გადაცემის ფარგლებში ჩვენ 15 სექტემბერს დავიწყეთ ეთერში ეს გადაცემა, თქვენს ეთერში, და ჩვენ საუბრობთ ხოლმე პროფესიული განათლების როლისა და მნიშვნელობის შესახებ ზოგადად, და ამით ხელს ვუწყობ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას ამ მიმართულებით. ხას ვუსვამთ, რომ საქართველოში პროფესიული განათლების მიღება ნებაყოფლობითია და პროფესიულ განათლებაში რომ შევიდეს ადამიანი, ამისთვის ზედა ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს, არ არის დადგენილი, და ყოველთვის ხაზგასმით ვამბობთ ხოლმე პროფესიულ სასწავლებში სწავლა არის სახელმწიფოსგან სრულად დაფინანსებული და გვინდა რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ მიმართულებით. თემები იყო ბრავლის მომცველი, ამ ჩვენ და 15 გადაცემა გქონდა კომერსანტის ეთერში და ეხებოდა ზოგადად პროცედურებს, თუ როგორ ხდება პროფესიულ განათლებაში მიღება, როგორ ხდება პროფესიულ სასწავლებლებში ინტეგრირებული განათლება, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა ბოლო პერიოდში, სადაც შეუძლიათ უკვე სკოლის მოსწავლეები ჩაერთონ და ატესტატთან ერთად მიიღონ დიპლომი. ასევე მომზადება გადამზადების პროგრამები, რომელიც 2019 წლიდან დაინერგა და არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგმული ამ კუთხით, კერძო სექტორის ჩართულობა ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი. შევეხეთ სხვადასხვა ტიპის კონკურსებს, გამოყოფდი World Skills კონკურს, რომელიც არის საერთაშორისო და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა წელს და რასაკვირველია გავაშუქეთ ესეც. ზოგადად მოკლედ ყველაფერი რაც კი უკავშირდება პროფესიულ განათლებას ჩვენ გადაცემაში აისახება ხოლმე და 2024 წლის გეგმებით მკითხეთ და სწორედ ამ მიმართულებით სწავლთ ისევ და ისევ და ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვებით და ყველა სიახლეს რაც დაანონსდება შევეცდებით რომ გავაშუქოთ და ფეხი ავუწყოთ. კი ბატონო, მთლიანობაში ჯამურადაც რომ გვითხრათ, აი ჩვენ ვახსენეთ ის შეთავაზებები, რაც სახელმწიფოს მხრიდან არის პროფესიული განათლების მიღების მსურველებისთვის, რამდენად ხედავთ ადეკვატურ, ასე ვთქვათ, გამოხმაურებას უკვე მსურველების მხრიდანაც, სტუდენტების ასაკის მიუხედავად ადამიანების, რამდენად ხედავენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პროფესიული განათლება და მხოლოდ უმაღლესი განათლება არ შეიძლება იყოს გადამწყვეტი ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ეტაპებზე. აი რამდენად იცვლება ეს წარმოდგენები, რაც აქამდე არსებობდა ჩვენ საზოგადოებაში და ალბათ ჯერ კიდევ არის. მადლობა სალომე ამ შეკითხვისთვის. ჩვენი გადაცემა როცა დაიწყო ზუსტად იმ პერიოდში 15 სექტემბერს დავიწყეთ, დასრულდა რეგისტრაცია პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის და სწორედ რეიტინგს გავუსვით ხაზი. პირველივე გადაცემაში ეს იყო უპრეცედენტოდ მაღალი რიცხვი, 28000-მდე ადამიანი დარეგისტრირდა, რაც უკვე ცხადყოფს იმას, რომ წლიდან წლამდე მატულობს. ასეთი მაღალი მაჩვენებელი ნამდვილად არ ყოფილა.
და რეკორდი მოხსნა, მოკლედ და იმეც ვიტოვებთ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო წინ და წინ წავა ეს დაიწევს ეს რიცხვი მაღლა. სხვა კუთხით განსაკუთრებით ხელს უწყობს ეს მოკლევადიანი პროგრამები, იმიტომ საერთო მიღება პროფესიულ დაწესებულებებში თუ წელიწადში ერთხელ ცხადდება. მოკლევადიანი პროგრამები, რომელიც არის ძალიან მოქნილი, მომზადება გადამზადების პროგრამები ვახსენე, არის სამთვიანი, ორთვიანი პროგრამებიც კი არის და ახალი პროფესიის ათვისებას უწყობს ხელს და დაუფლებას და სახელმწიფო სერტიფიკატი გაიცემა ამ მიმართულებით. ამ პროგრამებზე რეგისტრაცია მთელი წლის განმავლობაში სრულიად საქართველოს მასშტაბით, რეგიონალურად არის სხვადასხვა კოლეჯები ახორციელებენ და უკვე კერძო კომპანიებით, მე ვახსენე, და შესაბამისად ადამიანებს აძლევს საშუალებას, რომ მხოლოდ ერთხელ კი არ მიიღონ მონაწილეობა კონკურსში, არამედ უკვე წლის განმავლობაში რამდენიმე პროფესიასაც კი დაელოცონ. და გასაკვირველია, განათლების სამინისტრო ძალიან ხელს უწყობს პოპულარიზებას პროფესიული განათლების, მინისტრმა პრიორიტეტებშიც დაასახელა ბატონმა გიორგი ამილახვარმა და ეს ნამდვილად აისახა ყველაფერზე, რადგან ნამდვილად მომართვიანობა საკმაოდ მაღალია. კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ თქვენც და ველოდებით უკვე გადაცემების ახალ ციკლს, რომელიც დაიწყება ჩვენს ეთერში, განახლდება თაისი ბოშვილი, გადაცემა პროფესიული განათლების ნავიგატორის წამყვანი საუბრობდა ჩვენს ეთერში და ჩვენ სწორედ ამ კუთხით, იმ ვითარებასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, რაც გვაქვს ქვეყანაში პროფესიული განათლების კუთხით. მადლობა თაი, გილოცავთ დამდე 2024 წელს და გისურვებ წარმატებებს. მადლობა ძალიან დიდი, დაგემშვიდობებით, ნახვამდის.